ზედამხედველობის სამსახურში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ქალაქის მერმა ბრიფინგი კიდევ ერთხელ გამართა. ქალაქ ოზურგეთის მერის ზედამხედველობის სამსახური მედიის ყურადღების ცენტრში მას შემდეგ მოექცა, რაც ხსენებული სამსახური სამა თანამშრომელმა დატოვა. აღნიშნული გადაწყვეტილების მიზეზი სამსახურში მომხდარი ინციდენტი გახდა. ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომლებმა სამუშაო საათების შემდეგ ალკოჰოლი მიიღეს და ფიზიკური შეხლა შემოხლაც მოუვიდათ, რაც მათი მხრიდან სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადების საფუძველი გახდა. Თუმცა მოვლენები შემდგომ საკმაოდ სკანდალურად განვითარდა. სკანდალის მიზეზი გავრცელებული აუდიო ჩანაწერი გახდა. საზოგადოების გარკვეული კატეგორია ამტკიცებს, რომ ჩანაწერში კვაჭანტირაძე მერს ფიზიკურ ძალადობაში ადანაშაულებს. გარკვეული ნაწილი კი ამბობს, რომ ჩანაწერი ბუნდოვანია და აქ ქალაქის მერის საერთოდ არ იგულისხმება. მომწიდა ხელი, ასე სმაში განსაცმელის შემომაგვიძე და დამარცხა ხელი რა. ამ დროს აი ბევრი ყოფილა იქანე რა. ხო. შემოვიდა. შემოვიდა და რა მოხდაო, მე უუბნება რა და მოვთარი. ბატონო ბეგი, ნამდვილად არ ვიცი რა მოხდა და რისთვის მოხდა, ისიც არ ვიცი, მაგრამ რა არის შენი ასე და ეს უნდა იყოს მასთან ერთად მომიქნია ხელი რა. ახა კვაჭანტირაძის განცხადებით მას ქალაქის მერის მიერ ფიზიკურ ჩარევაზე არასდროს უსაუბრია. მოხდა რაღაც სიტყვიერ დაპირისპირება მე და ერთადერთ თანამშრომელ შორის, ცოტა შეიძლება ესე ითქვას ხმამაღალი საუბარიც იყო, რაზეც ნუ ახლოს არის ჩვენ მე მესამეზე ვარ ბატონი მერის კაბინეტი მეორეზეა და გაიგო ეს ხმაური და მამობრძანდა. ნახა ეს ყველაფერი, ეს სიტუაცია და რა თქმა უნდა ფაქტი ძალიან ცუდი იყო, რის შემდეგ არანაირი თელ პასუხისმგებლობით შევიძლია განმაცხადო ის, რომ არანაირ ფიზიკურ და არანაირ სიტყვიერ ზეწოლას დაპირისპირებას ადგილ ჩვენსა და მეშორის ადგილი არ ქონია. ინციდენტში მონაწილე კიდევ ერთი თანამშრომელი ემზარ მახარაძე მომხდარ ფაქტს დეტალურად იხსენებს და მერის მხრიდან ფიზიკური ჩარევის ფაქტს კატეგორიულად გამორიცხავს. ფიქრობ, რომ საჯარო მოსამსახურეები, რომელიც მუშაობენ მუნიციპალიტეტში, იმდენი მოლიდება კი აქვთ მერის და კონდატ და შერჩათ იმ პერიოდშიც, რომ მის გამოჩენაზე არანაირი კონფლიქტი არ გაგრძელება, არანაირი საუბარი არ გაგრძელება. საუბრის დონეზეც კი, თუ არანაირი სხვაზე რაზია საუბარი. ქალაქის მერმა ბერგის სიორიძე მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით განცხადება არაერთხელ გააკეთა. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩატარდა ბრიფინგიც. რეალობა კი ასეთია, რომლის შესახებაც უმრავლესობამ, ვინც აქ ბრძანდებით იცით, რომ მე თავად შევესწარი სურათს, რომელიც საჯარო მოხელების ქცევას სრულად არ შეეფერება. ჩემი იმ მომენტში იყოფნა სრულად დანიშნავს იმას, რომ მე აღნიშნულ კონფლიქტში რაიმე სახით ჩავერე. ამაზე საუბარი რბილად რო ვთქვა, უკვე სასაცილოა, იმიტომ რომ ამას ადასტურებენ ყოფილი თანამშრომლებიც და ის ადამიანებიც, ვინც ამ ფაქტს შეესწრო. ჩემი დისკრედიტაციით დაინტერესებულმა ადამიანებმა ისარგებლეს იმით, რომ მე არ წავედი კომპრომისზე და თანამშრომლების განცხადება სამსახურიდან წასვლის თაობაზე დავაკმაყოფილე. ქალაქის მერია, რომელიც საზოგადოებრივი სახსრებით სწორედ საზოგადოებისთვის მუშაობს, საჯარო მოხელეები სამსახურში ალკოჰოლს არ უნდა იღებდნენ და შემდეგ დევურს არ უნდა აწყობდნენ. ზედამხედველობის განყოფილების უფროსი შუქრი გაბრიჩიძე თანამშრომლების მიერ სამსახურის დატოვებას ინციდენტის შედეგს სამწუხაროს, თუმცა ლოგიკურს უწოდებს. ბიჭებმა, თანამშრომლებმა მერის საუბრის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ თვითონვე დაეწერათ განცხადებები, რაც ჩემი აზრით იყო ლოგიკური და სამართლიანი მერის შემდგომ ამ განცხადებების დაკმაყოფილებაც. მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებებიც არსებობს, მაგრამ საჯარო სამსახურში ალკოჰოლის მიღება და კონფლიქტური სიტუაციის შექმნა, რომ საჯარო მოხელისთვის შეუფერებელი ქცევა, ამას საზოგადოებასთან ერთად თავად ინციდენტის მონაწილეებიც აღიარებენ.